რაშ ვიდე? რაშ მიჩადინეო? აი რა გაკმათ? აბა მაჩენე. კაცი. ეს რა არის? ლაის. და ზევით რა ხატია? ეს რა ხატია ლამაზი? კაი და ხელს აღარ შეგისლია მაგითი. დილაბში და ვის მეგობრებო, აბა როგორ ხართ, როგორ გიკითხოთ, როგორ განწყობაზე ხართ? იმედია რომ ყველანი ხართ ძალიან ძალიან კარგად, კარგ ხასიათზე ხართ. ყველაფერი არის ძალიან კარგად. ხე ლიზნა მოვიდა უკვე სკოლი და პრინციპში უკვე შუა დღეთაც იცლება, მთლად დილაც აღარ არის და მეცადინეა უზატას, უნდაც მაგასთან ერთად არის ოთახში და რა ვიცი, გულშემატკივროს მე მგონი და მე ხა მინდა რომ უი ეს ატოვე რა ყავა მინდა, მაგრამ ეს ნალექი არ მინდა, ნალექიანი ყავა მინდა და ხა თქვენთან ერთად გავამზადებ ყავას და მე სახე უნდა დავიტანიანო, იმიტომ რომ დავიბანე და უკვე ძალიან გამომშრალი მაქ, სანამ არ დავიტენიანებ, მაგრამ მანამდე მინდა რომ ყავა გავიკეთო, რომ თან ყავას დავლევ და თან მოვიღოთ ჩემი ყავა გემრიელი ძალიან. რამის ხაობა თუ არისო ამ ეს ხა ჯაკობსის ნალიქიანია, არის უმწონე და არის ოქროსფერი ცროურევია რა და რამის ხაობა თუ არისო გემოშია, მაგრამ დიდი არაფერი, ცოტა სუნი დაკავს, აი პუცხო რა რაღაცნაირად, ცოტა სხვანაირი. ოდა იცხავს, მე ვერ გძნობ მაინც და მაინც რა ვქვა ახლა. მე ყვავილები მაქვს მოსარწყავი. უფრო სწორედ მოსარწყავი არა, ზემოდან ნამამ ხოლმე ესე. იმითი. რაღაცა სარწყავი მაქვს რა და რაღაცა არ მომწონს. აი ესე რა ვარ, კაი განათება და ხანდახან აბნელებს ხოლმე. გუშინ კიდე მინდა და ერთი ვიდეოს გადაღება, მაგრამ ბავშვები რო ადრე იძინებენ გუშინ რომელი იყო როაზე დავაწვინე რა და მეც მივუწვევი ხოლმე და კი ჩაეძინათ მალევე, მაგრამ მე რო ავდგები ხოლმე რაღაცა თავიც ვეღარ მოვაბი, თავი რაღაცა ფილმი ჩავკეთეთ მე და ჩემო მე უღლემ და თან კიდე რა ვიცი, არა რო ძინავთ ხა რო ვილაპარაკებ არ გაეღვიძებათ, მაგრამ რაღაცა წყნარი საათი მაქვს ხოლმე მერე და ვეღარ მომოკლეთ გუშინ მეორე ვიდეო ვეღარ გადავიღე და ესე ხშირად ხდება ხოლმე რომ მეორე ვიდეოს ვერ ვიღებ ხოლმე, მაგრამ არის ხოლმე დღები როცა სამ ვიდეოსაც ვიღებ ხოლმე ჩვეულებრივად. სულ ცოტაღა დამჩარო, 1000 გამომწერი მყავდეს, ძალიან ცოტაღა მაკლია და ეს ბოლო ასეული რაღაცა გამეწელა. არა და ძალიან ძალიან მალმალე მემატებოდნენ ხოლმე, მაგრამ არ ვიცი ეს ბოლო ასეული გამეწელა ძალიან, მაგრამ მაინც უკვე იმდენი გამომწერი მყავს, ძალიან მიხარია და მიხარია ჩემი ვიდეოები, მოგწონთ ხოლმე, ისეთ კომენტარებს მიწერთ ხოლმე, რომ აი გული მაქვს ხოლმე, ისეთი გამთფარი ხოლმე. ერთი მეორეზე საყვარელი გამომწერები მყავს, აღარ ვიცი ხოლმე რომელი ერთი. ისაუკრენ ხოლმე, წავიკითხო ხოლმე პირველი და მე მაინც თან უნდაობით ვიწყებ ხოლმე, რომ ყოფილა შემთხვევა, რომ ესე არეულად რომ წამიკითხე, მე რომელიღაცა გამომრჩენია და არის კიდე ძალიან ბევრი შემთხვევა, რომ საერთოდ ვერ ვხედავ რომ დაწერილია და მე აიქ რომ გადავალ ხოლმე მეორე YouTube სტუდიო რო არის ესეთი, ეს არის აპლიკაცია რა, ეგეც აუცილებლად უნდა გადმოწერო რა და მაგ აპლიკაციაში ვამოწმებ ხოლმე და აი დაგროვებულებია ხოლმე, რომ შევალ ხოლმე კომენტარები ხოლმე და რანაირად არის რომ იქ გროვდება და აქეთ არ წერია ხოლმე, არ ვიცი და სანამ იმ კომენტარებს რომ შევალ, სანამ არ დავაგულებ ხოლმე ამ პასუხს არ გავცემ, არის იქითკენ რა და მე უკვე ჩაოლებრივად რომ დავაგულებ ამ პასუხს გავცემ ხოლმე, მე გადმოდის ხოლმე უკვე ჩაოლებრივი ვიდეოს ქვეშ არის ხოლმე ეს კომენტარი და ზოგი ისეთი ძველი კომენტარები ვიპოვე, რომ გამიკვირდა მეთქი ესენი როდის იყო თქო დაწერილი, აი ნამცხვრის რეცეპტს მთხოვდნენ და რაღაც ესეთები და ეგ ნამცხვარი ახალ წელს გამოვაცხე და ახლა ვიპოვე კომენტარები და რა ვიცი, ნუ ეგეთი
სისტემა არა, პროგრამა ეხა რასთან უფიცებ და ბოლოს მაინც პოულობ ხოლმე, მე მგონი ყველას და არის კიდე რომელსაც ვერ ვკითხულობ, ჩანს რომ არის კომენტარი, პირველი დასაწყისი სიტყვები ჩანს და ვერ ხსნი, იმიტომ რომ ისა რომ ხსნი მე აღარ არის. ხო, აგეთი ამბები, ხა ყავას დავასხავ, იქით გადავიდეთ, მე გამოვიტან ჩემ ავლადიდების ყუთს. რაშიც მილაგია ისენი. თავის მოვლის საშუალებები და ისა უკნათ დავტესტოთ. ეს მზისგან დამცავი ხო ვერა და ვერ ვიყიდე, მოკლედ არ ვიცი როდის გავალ რო. ეს ვინ მოსულა? მე. ეს ვინ მოსულა? მე. და შევალიზი კომენსადინეავს. ხა. ხელს ხო არ უშლი? აი დე, აი გოგო ხარ. აი წამოდუღების გზაზეა. დილას კონდიციონერი მქონდა ჩართული, რო დგებიან ხოლმე. დილას ხო დგები 8 ეკლ და 20 რო ავდექი და დავასხავ. აა 8 ეკლ და 20 რო დგები რა. ყავას დე. ყავა? კი, ნელა წაიქცე. ხოდაც მაინც სიგრილია ხოლმე, რა ვიცი, გათბობა კი გვაქვს, მაგრამ ცოტა ჩემთვის არ არის იცი, მაგრამ ბავშვებს რო ესია მონოთადვილად ადგომავრთავ ხოლმე ცოტა ხნით, იმიტომ რომ მე ძალიან ცხება და თან კონდიციონერის სითბოს ვერ ვიტან. აი ძალიან იმას მიშვება ხოლმე, მაწუხებს რა და რაღაცა ცხელ ჰაერს უშვებს და არ მეყავს ეგეთი. ეს ცენტრალური გათბობა ვერც უგრძნობ თანო. ისე ათფობს ახს რომ ვერც გრძნობ რა, მაგრამ ფარდებს მალმალი აშავებს სხვათა შორის და არა წენდა გარეცხო, გასარეცხი არ არის პრინციპში, მაგრამ ალბათ ცოტა კარგი ამინჩი ჩამოხსნე, ხო თხელებს ხელებს არა. კაი ხა წავალ იქით გადავიტან ჩემი ყავა და ასხი მისაყოლებელი არაფერი, მაგუში ხო გამოვაცხენ ამ ცხვარი, მაგრამ აღარ არის, იმიტომ რომ ძალიან გემრიელი იყო და ყველა ძალიან მოეწონა და დიდი მოთხოვნა იყო, თან არ არის ხოლმე დიდი ტაფაში ვაცხობდა, ეხლა კი ტაფავითომ დიდია, მაგრამ ახლა პოდნოსივით დიდი ხო არა, ჟარონაში რო ცხობა ნამდვილად ისეთი დიდი ხომ არ არის და თან ესეთი გემრიელიც რო არის, უცებ გვითავდება ხოლმე. წავედი ხა მოვიტანე ჩემი რაღაცები, თუ უკვე 7 წუთია ისო ჭორაობ და მე ვეღარ ჩავეტანე ხოლმე ვიდეოს დროში. მოვიტანე ჩემი ყუთი, ხა ხელებს გადავილებ კიდევ ერთხელ და დავიწყოთ. მოვიდი. კამიც. მოვიტანე. დასკოპდი. აი. ჩემი. და ეს არ მოიტანეს კამი. აბა? შენ ვაიტანე? ო, შენ ისეთი მაგარი გოგო ხარ, კი იზავდი მაგას. ოდნავ კიდე უკან გავწევ, რომ მოიგე, კაი განათებაც არის, კარგად მარტო შუქი. აბა ყავა გავსინ ჯერ როგორი რა მომივიდა? და წავაგე. თვანერი. უი. ჩაო. აი მე როგორი გამომშალე მქონდა. რა დავიბან ხოლმე. იმ წუთასვე ვიტენიანე, თორე ძალიან ისეთი შეგრძნება მაქვს ხოლმე და ეხლა სანამ ყავა მოვადუღე, სანამ ცოტა ვიჭარავე, კარგად გამომიშრა. კანი. ახლა ვინც ახლები ხართ ჩემს არხზე, აი ამ ბიოდერმას ტონერით ვიტენიანებ ხოლმე. ვიტენიანებ თუ რავი რასაც აკეთებს. ერთ ტონში მოყავს მოკლედ ტონერს სახე. მე როგორი ხარია? და რამდენი ტელეფონი გაქვს? მე Redmi Note 10. არ მიყვარს ეს ქარი და მოკლედ ანგონებებს თავს. მაგრამ ხოთეთ როლს გამოცნა მინდა და პრინციპში მაწყობს ხოლმე ესეთი ამინდი იქნება, მზიანი და ქარიანი უცებ გამიშრება. ეხლა ცოტა ხანი დავასვენებ და ყავას მოვსვავ, სანამ სახე შემიშრება. იქით ჩემი ვიდეოა.
თავისით ანუ YouTube-ში ესე იგი მოწკებს უყურებენ ხოლმე ბავშვები, მაგრამ მე რომ თავდება, მე რაღაცა ვიდეოების შემდეგ ჩემი ვიდეო აუცილებლად ირთვება ხოლმე და ესე ვარ ხოლმე ტელევიზორში. აი ამას ხმარობ იშვიათად ჯერჯერობით. ესა ჩემი საყვარელი ჯინჯერის არის, ტანის ზეთია თუ ლოსიონია. მაგრამ რაღაცა ზაფხულისთვის ვინახავ თითქოს. ამის მე დუშგელიც ხო, მაგრამ რა ვიცი, აი ეს არის გამწმენდი რძედა. ჯერ არაზუს არ მიხმარია. ანუ რა დროს უნდა ვიხმარო და რა უნდა გავიწმინდო? ან სახეს კი გავიწმინე და უშოთ, მაგრამ არ ვიცი, ჯერ არ მიხმარია. და ეხა მოვიდა შრატის დრო. ძალიან მომწონს ეს შრატი, მაგრამ რაღაცა მენანება ეხლა რომ ხმარობ ესეთ პატარა პროდუქტს, როცა სადმე წავსამგზავროთ, მე დიდი სწაღება მომიწევს. ესეც არ არის პრინციპში ძალიან დიდი მეორე. რომელია მეორე? ხო, აი ესა. არა, ეს თვალის არის. მეორე ტონერი ხომ აქვს? ხო, აი ტონერი, აი ესა. ტონერი კი არა, შრატი, მაგრამ ეს უფრო დიდია, მაგრამ ხა ძალიან დიდიც არ არის პრინციპში. აი მოდი დღეს ამას ტელეფონი მიჩდება, როგორ ყოველთვის. დღეს ამას ვიხმარებ. ენა ქეთაგორია კოდალის. ეს პიპეტკა აქვს. ცოტა მეც ამოვიღებ რა. აი ესე. ახალ იმასაც მიღები რომ აქ თიხა მიღები, ხოლმე იმის გამოყენებას ვაპირებ. ერთ კვირაში ხო მაგონი ნორმალური იქნება, ყოველდღიური არა მგონია რომ იყოს, ყოველდღე გამოსაყენებელი ზუსტად არც ვიცი. მაგრამ რო ვიხმარე ძალიან ძალიან მომეწონა, ვაიმე ისეთი მაგარი იყო, აი სახე გამახდა რაღაცა ძალიან ისეთი. როგორ გითხარათ, აი მარმარილოსავით, აი ელასტიური და რაღაცა კარგი. სახის კანზე არც მაგ პრობლემები, ისეთი პრობლემა კარგი კანი მაქვს, მაგრამ მაინც ის ოკეი ნახე რა შედეგი, მომეწონა ძალიან. როკეი გრილისონი აქ ამას ძალიან მომწონს. ტესტერები რომ აქ ეგენიც არ დამიტესტია, მეგობრებო, სხვათა შორის. აი ეს ეს არ დამიტესტავ შეჯერობით. რა მოვიღე? აი ესეც არ და ეს არის სოსკრემი. ნუ ყავა ძალიან მინდა და ეხლა კარგი ჩრატი წავისვი ხა და ეხლა დამჭერ თვალის კრემი. აი ნახეთ, ისე მომწონს. აი ეს შეფუთვა ჩემთვის აქვს ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა, მეგობრებო. შეიძლება ძალიან მაგარი პროდუქტი იყოს, აი უმაღლესი ხარისხის იყოს, მაგრამ შეფუთვა თუ არ მომეწონა, გული არ მიდის ხოლმე და ვერ ხმარობ ხოლმე. აი არადარა შუაშია შეფუთვა, მთავარია პროდუქტი, ხო? მაგრამ მე რაღაცნაირად ძალიან მიყვარს ეს ესთეტიური ნივთები, აი სახლშიც, ადამიანშიც რაღაცა. ეს კარგი არა ესეთი ლამაზი რაღაცები. ეს რაღაცა ბევრი ჭორაობაში ბევრი გადმოვიღე. თვალის იმას არ უნდა მე თან იცით რა არის, რომ დაათი ძდნება და წყალი ვითხდება, ისე კარგად შედის კანში. მგონი სხვა ვიდეო დაიწყო. აი ესე მერე მიეყოლება ხოლმე, თუ არ გადავხდეთ მერე თუ ჩემი ვიდეოებია ხოლმე. აი ძალიან ბევრი ამოვიღე ეხლა, ეს იყო ბევრი. ძალიან ცოტა მყოფნის ხოლმე და ეხლა ჭორაობაში ვერ მოვზომე. ეხლა ჯერ დამატენიანებელი არ წამისვია, მაგრამ უკვე ვგრძნობ რა სახე ამოისვნ თქა და მოსულიერ და
იმიტომ რომ წაღან ძალიან ისე ვიყავენ უკვე რომით დავიტენიანო კანი, აი ესეთები მაქვს. ჩემ ეგულ გამომწერებს კი აქვთ ყველაფერი უკენანახი და ზეპირათიციან, მაგრამ ახალი გამომწერებიც ხომყავს და შეიძლება ჯერ არა აქვთ ძველი ვიდეოები ნანახი. აი ეს მაქვს კოდალის ესეთი და ეს სუბურ, ესეთ ფრანგული ბრენდია და ვისაც კოდალი მოწონსო და კოდალის მომხმარებელიაო, იმათთვისო ეს პროდუქტი ძალიან მაგარი, ანუ ერთნაირად კმაყოფილები დარჩებითო. მე რო კოდალის აყიდლა წავედი და მატენიანებელი რომ მიდა და მეყიდა, მაშინ არ იყო და ცარიელებულები იყო დახლები PSP-ში და იმის მაგრად შევიცინე ეს თან მინდოდა კიდეც მაინტერესებდა როგორი იყო და თან მითხრა თუ კოდალის მომხმარებელი ხარ თო კონსულტანტმა ესო ძალიან მოგეწონებათო. აი ესეთი ნახეთ როგორი, ისე სხვათა შორის საკმაოდ სქელი სქელი სტრუქტურა. სუყე. ბრჩხელებში ჩემდის მეგობრებო, ერთი ბრჩხელი მომტყდა. სასასვლელი ვარ უკვე მოხსნა მინდა შილაკის, მაგრამ ვერ ვახერხებ გასვლას ბავშვებს. ვერ დავტოვებ ამდენი ხარი მარტო, თან მინიმუმ 2 საათი ნახევარი ვანდომებ ხოლმე, ესე იგი წინაზე ისო გავიკეთე. 3 საათზე მეტი დაგვჭირდა მეგობრებო. აი, იმდენი ხანი. ჯერ მოვიხსენი. მერე უნები გავიკეთე და ვიმუშავე მერე. არასდროს არ ვიკეთებდი ხოლმე. ნუნებს სპეციალისტთან ყოველთვის სახში მე თვითონ ვიკეთებდი ხოლმე და ისე მივდიოდი და მე მაკრატელი გამიტყდა და ყიდვას ვერ ვასწრებდი და არა და გასაკეთებელი მქონდა და რაღაცნაირად გავრისკე და გავაკეთებინე და უკვე მეორედ გამიკეთა ნუნები და ყოფილი დავშარაც გამჭრია და არაფერი და ხო, კრემით წავისვი. ეხა თუ ჩვენსაც დავიტენიანებ და თან ფიქრობ ისა. არსად არ მივიარ, მაგრამ ვიდეოსთვის ხომ არ გავიტანჭოთქო. ჩემი ბიბი ხوار დავტესტოთქო. ეს ბიბი კარგია. გარეთ რო გადიხარ და წაისნო, თან SPF 50 აქვს, ნახეთ. ჩანს. ხოი. აი 50 წელია იაკ. SPF 50 თან ეს ხომე საჩუქრად ამომივიდა, ანუ საჩუქრად რა იმ ადვენტში და ადვენტის კალენდარში და ფერი ისეთია ზუსტად მე რომ მინდოდა და ეს ტესტერი რომ მოყვიოდებმასი, ამაში ერთხელ კიდე წამესმევა იმდენია. ესეც SPF 50 თარი და ეს ფერი ზუსტად მე დაყენთქვა. ეხა ეს მაგალითად თეთრ, აი კაი თეთრ გოგოს რო ეყიდა, ჩემთან შედარებით ღია ფერის კანი რო ქონდეს. იმისთვის რაც მუქი იქნებოდა და მე გამიმართლა. ისე თანქარსაც წავისმე. ეს მაქ აქ მარტო. აი ამას წავისმე. თითქოს ერთნაირი ფერები არა, ოდნავ ის ხალობა. აი ამას წავისმე. თუაგათლილი. ოკეი. აქეთ როგორი ფერია. შორს არის კამერა და ვერ ხედავ. ესეთი кай ხარისხის ფანქარია რა. ჩვეულებრივი მატავი კომადასავე გესმევა და ეს თუ არ გადაივსი მაინც. ანგრე მოწესიგდი თქვენთან ერთად. უი, უი, რა მხელა ვიდეო გამოსულა. თქვენთან ერთად მეგობრებო, უცებ გადის დრო, თან სასიამოვნოთ. აი რაღაცასაც რა ვაკეთებ ხოლმე და თან ვიდეოს ვიღებ ხოლმე. ისე სასიამოვნოთ გადის ხოლმე დრო, თან მარტოც არ გძნობ თავში, თქოს რაღაცა საერთოდ ხარ და
ისე აკეთებ და რო ვიცი რომ თანდათან უფრო კიდე უფრო ბევრი ვარ, უფრო სიამოვნები და უფრო დიდი мотиваციით ვიღებ ხოლმე ვიდეოებს და უფრო მეხარია ხოლმე. ხო და მომწონს ეს ფერიც. ანუ რომელი ფანქრებით, მაგრამ ეს ფანქრები მე ერთ-ერთი ამყიდია, ყველა ბოქსში ამომივიდა, ყველა კარგი ფერი გამომადგა და ყველა ძალიან მაგარი ხარისხი, მართლა მაგარი ხარისხებია და ძალიან მომწონს. ჩემოსაყვალებო ხა დაგემშვიდობებით უკვე, რომ ვიდეო ძალიან დიდი არ გამოვიდეს. მე მგონი მონტაჟიც არ დაჭირდება, პირდაპირ ავტვირთავ და ყველას გისურვებ წარმატებულ და ბედნიერ დღეს. ჩემოსაყვალებო გამომწერეთ, ჩემი არხი არ დაგავიწყდეთ, რომ მალე ავიდი 1000-ზე და უფრო მეტზეც, რომ უფრო დიდი და დიდი мотиваცია მქონდეს იმის, რომ გადავიღო ბევრი ვიდეოები საინტერესო, თქვენ რომ მოგწონთ ისეთები. და რა ვიცი, აი იმით გძნობ რომ მოგწონთ, რომ აი ძალიან კარგ კომენტარებს მიწერთ, ძალიან თფილს. 1 2 იყო რომელმაც ალბათ მოწყენინა, მაგრამ ერთმანეთს ხათა შორის ერთმა კი არა, ორივე რომ დაწერეს თავი ერთი კომენტარი, მე თვითონ ეწაშალეს. რა ვიცი, ფიქრეს ვერ მოვასწრებდინა ხოს თუ, ну, არ ვიცი, რატო წერდნენ, ან მე რატო შლიდნენ, მაგრამ არა უშავს, არ არის საავადებულო, რომ ყველას მოვწონე, მაგრამ არც თავისი აზრი არ უნდა შემოგვახვიან ხოლმე, მეც ბევრი რამე არ მომწონს, მაგრამ რა ვიცი, არავის არ ვახტები და არ მეუბნები ხოლმე. ხო, არ გვინდა ხესეთი რაღაც ნეგატიური ამბები. ჩემოსაყვალებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ და დროებით გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აბა დროებით.